მოგესალმებით გახლავართ მათემატიკა ზოგადი უნარების მასწავლებელი და მოკლედ ვიამბობთ ამ კურსის შესახებ. კურსი ტარდება ონლაინ Google Meet-ში. მცირე ჯგუფებად არის მეზარინეობა, დაკომპლექტება ხდება გასაუბრებისა და ტესტირების საფუძველზე ჯგუფის. გავდივართ ყველაზე ერთად ცოტა განსაკუთრებით გამოდგება ეს კურსი მათ, ვინც მათემატიკასთან ვერ არ არის ახლოს, უჭირს, ბევრი რამე არ ახსოვს, რადგან ამ კურსის განმავლობაში დეტალურად გავლობთ მათემატიკურ საფუძვლებსაც, რაოდენობრივ ტექნიკებსაც და ლოგიკასაც, ამიტომ ხდება ასეთი კურსის შეთავაზებით დაწყება, კონსპექტებს და ასე შემდგომ ყველაფერი რაც სჭირდებათ სამეცნიეროდ გიგზავნით თავად, ჩართული სწავლებაა ჩემი მიდგომა, რაც იმას ნიშნავს, რომ არ მაქვს დაყოფილი სალექციო მეცადინეობები და არა სემინარის მეცადინეობები, ახსნა და განმტკიცება ხდება ერთ და იგივე დღეს. ძირითადი კურსი რო დასრულდება, თქვენ უკვე თავად გადაწყვეტ, გააგრძელებთ თუ არა ჩვენთან მეცადინეობას. ჯგუფური მეცადინეობის შემთხვევაში საფასური სექტემბერში დაწყებით არის 120 ლარი, ინდივიდუალური მეცადინეობის დეტალებს ინდივიდუალურად გავლით.